Lex agikitxalt, Lexis autor, Elvard Tordinavas pativis tsemit. Dakuyanebuli axsareba. Es axsareba sxvisgan mxelili. Suis mkurnalat mirgia chemtvis. Gulit miperavs da momitskhunia. Მონაწილეობა მშობლებო თქვენთვის. დაგვიანებით შეცდომილ ცოდვას. სურს ახსენება აღვთქვა ერთი. მაქვს უამრავი დანაშაული. ნეტავ ყველას მინდობდეს ღმერთი. ამ საოცრებას გვერდს ვერ აუვლი. პირველესად ცოდვა მაქვს დედის. Ver move per ruca da berta ai misezi tsremis da sevkis ruca mitstida sakhlis karebtan katenebande anjvit meluda pisvis tserashi chemze lutsvashi ludini gakhta mistvis kheloba mesxvaken lakh სიტყვა უხვი დედასთან ვიყავ უტყვი და ცუნწი შიმშილა და იტანჯა ჩემთვის გასამართლებლად აბა რამე თქმის მაგრამ მე მაშინ ვერ გვცნობდი ამას იგივეს ვეტყვი ჩემ მშობელ მამას მონანიება შორი გზით მოდის ყველა ფრისტვის მე ვიხდი ბუდიშს მაგრამ ვაი რომ არის გვიანი და ამიტომაც მოგმართავთ ყველას რამ წარეთ ცდება ადამიანი სანამ ის დროა ეფერეთ მშობელს მაგრამ თუ გვერდით არ გყავთ ამ ქვეყნად ავედრეთ უფალს მათვის ნათელი ახსენეთ მუდამ დედმამალოცვით და უთეთ ხსოვნის წმინდა სანთელი